განმარცხობთ. Athens Centrში Premier Ministris Kabinets უცნობმა მამაკაცმა ცეცხლი გაუხსნა დანაშაულის ადგილზე სამართალ დამცველებმა 9 მასრა იპოვეს. Აქედან ministris Kabinets მხოლოდ ერთი მოხდა. Თავდამსხმელი კალაშნიკოვის ტიპის ავტომატით იყო შეერაღებული ინციდენტი გამთენიისას მოხდა სროლისას შენობაში მხოლოდ დაცვის თანამშრომელი იმყოფებოდა პოლიციის ინფორმაციით პოროდმოქმედი ადგილიდან გატაცებული მანქანით მიიმალა. Მოგვიანებით მანქანა დამწვარი იპოვეს მიმდინარეობს გამოძიება.